Ցაგრის რაიონში სოფელ გვესოს ციხესიმაგრე გადაუდებელ სარესტავრაციო სამუშაოებს საჭიროებს. ანტიკური პერიოდის ძეგლის სადღესოდ ნანგრევებად აქცეული ნგრევას იძულესთან ერთად რთული კლიმატიც იწვევს. ადგილობრივი ხელისუფლება მხოლოდ ძეგლის გაწმენდასა და განათებას ახერხებს. მოსახლეობა პასუხისმგებლობას კულტურის სამინისტროს აგისრებს. Ցაგრის მხარეთმცოდნეობის მუზეუმის წარმომადგენელი დავით კოპალიანი ლეჩხუმის ტერიტორიაზე არსებულ გვესოს ციხესიმაგრესთან დაკავშირებით შეშფოთებას გამოთქვამს. მისი თქმით, ანტიკური პერიოდის ძეგლი დღეისთვის ნანგრევებადაა აქცეული. დარჩენილი ძეგლები სავალალო მდგომარეობაშია. საჭიროებს ხელისუფლების ყურადღებას და მოწოდებული ორგანიზაციების, რა თქმა უნდა, მიშველებას. როგორც ადგილობრივები აღნიშნავენ, ციხე კოშკების რეაბილიტაცია კომუნისტური რეჟიმის შემდეგ არ მომხდარა. ციხე იყო უფრო შედარებით უფრო დიდი. და მე ზაფხულის პერიოდში როგორც ყინვებმა და ამას სამოშალა ისქვედა ზიშყია. კულტურის სამინისტროს მიერ გაკეთებულია შესაბამისი ძეგლების პასპორტიზაცია და თუკი დაიგეგმება მათი მხრიდან სერიოზული სარესტავრაციო სამუშაოები, ადგილობრივი ხელისუფლება თავისუფლების ფარგლებში, რა თქმა უნდა, მონაწილეობას მიიღებს ამ ძეგლების აღდგენასა და შენარჩუნებაში. ადგილობრივი თვითმმართველობა ისტორიული ძეგლების დაცვას მხოლოდ გარე განათებითა და გაწმენდითი სამუშაოებით ცდილობს.